Schon, da kommst du wieder, bis zum Mega-Breber. Ah, ich suche auf Facebook-Heleber. Rugurkatz. Rugagines de Damasmere. Mega-Breber. Vince, wie ist das Arwagine mit dir da? Er ist hier am Minagatschenot. Gets not ecclesia. Gets not. Am ecclesiaში მოვიმეთლე როცა ვიყავი 14 წლის. განგებამ ღმერთმა წილად მარგუნა წმინდა ნინოს ჯვარი, რომელიც უკვე მოგიყევით რომ დავკარგე, როგორც მოვიდა ეს ჯვარი, ისე წავიდა ეს ჯვარი. მართალი გითხრათ, მე არ ვიცი სად დავკარგე, იმიტომ რომ გულზე არ მეკიდა ეს ჯვარი და როცა დავიკიდა ეს ჯვარი გულზე, მერე მოვიხსენი და იქვე გაქრა, სად გაქრა, ვერ გავიკე, იმიტომ რომ სახლიდან გაქრა. ახლა უყურე. მე დღეს მესამე ძალას მინდა მივმართო და გავააქტიურო. თუ ვინ არის ეს მესამე ძალა, თავად შეიძლება არც იცის, მაგრამ მე გავააქტიურებ ახლა ამ ძალას დღეს. სამება. ეს არის სამების ძალა, მეგობრებო, რომელშიც ეს არის პატარა სამება, რომელშიც მოვინათლე. და აი ამ ადგილზე ხარ, რასაც მე ღმერთს შევსთხოვ, იცოდეთ, რომ ღმერთი შეისმენს ნებითა მისითა. მესამე ძალა, მეგობრებო, არის ის მესამე ძალა, რომელიც ადამიანთა შორისაც შიში არ არის დასადგურებული. მაგალითად, თქვენ იცით, რომ რატომ ვერავინ ვერ გამოდის და ვერ უდგება ადამიანს მხარში, ეს იმის მიმანიშნებელია, რომ მთელი საზოგადოება ან არის დაშინებული, ან არის გასწვრილი. არ არსებობს ადამიანი, რომელიც მიხვდეს რა იმას, რასაც მე ეხლა ვამხელ და რასაც ჩემნაირები კიდე სხვები ამხელენ, გაიგოს და ვერ შეიგნოს. არ არსებობს ის ადამიანი, ისეთ ადამიანს არ აქვს მაშინ აზროვნების უნარი. და მე ვერ ვხედავ აქ ადამიანებს, რომელსაც აზროვნების უნარი არ გააჩნიათ. მე ვხედავ ადამიანებს, რომელსაც აზროვნების უნარი გააჩნიათ და რომლებიც უბრალოდ არიან რაღაცა ძალის ზემოქმედების ქვეშ. არის ეს დაშინება, არის ეს ჯადო, არის ეს უბრალოდ თვითონაც ამ საქმეში მყოფი თუ სხვა ძალა. უბრალოდ მე მინდა გითხრათ, ადამიანი, რომელიც იბრძვის ადამიანისთვის, ის ვერ გაიმარჯვებს. მაგრამ ადამიანი, რომელიც იბრძვის ჭეშმარიტებისთვის, მას აქვს ზეციური მფარველობა. ადამიანი, რომელიც გამოვა და მე ვთქვი, რომ ამ ადამიანებისთვის, რომლებიც მხარში არ მიდგანან, მე აღარ ვიბრძოლებ. მაგრამ მადლობა უფალს, გამიცხადა მე უფალმა, რომ შენ ამ ადამიანებისთვის არ უნდა იბრძოლო. შენ უნდა იბრძოლო ჭეშმარიტებისთვის. მას ასე, როდესაც მე დავში კითხვა, რისთვის მოკვდა ჩვენი ღმერთი, რისთვის ეცვა ჯვარს, მოკვდა არა, რისთვის ეცვა ჯვარს, მე ღმერთმა გამიცხადა და მითხრა ამ კითხვაზე პასუხი, რომ ის ეცვა ჭეშმარიტებისთვის ჯვარს და არა ადამიანებისთვის. მეგობრებო, თქვენ თუ გონიათ, რომ ქრისტე მოვიდა და დაინახა ადამიანები, რომლებიც თან წაიყოლა და ჰყავდა როგორც მოწაფეები, ისეთები, როგორც მერე შემდეგ ჩაიდინეს ის, რომ გაეცალნენ იქაურობას და შეეშინდათ და დაიმალნენ. თქვენ თუ გონიათ, რომ ადამიანები, აი ნახეთ, მეგობრებო, რას უყურებ. საქართველოში ვართ. და თქვენ თუ გონიათ, რომ ქრისტემ არ იცოდა, რომ ისინი ვერ დარჩებოდნენ მისი ერთგული, მაშინ ძალიან ცდებით. მაგრამ კითხვა ისმის, ვინ მაშინ და რატომ აიყვანა ქრისტემ თავის მოწაფეთ და რისი გულისთვის? თუ კი მაინც არაფერი შეიცვლებოდა და თუ კი მაინც არაფერი ეშველებოდა ამ სამყაროს.
ამ საზოგადოებას, ხო? გეტყვით. Სწორედ იმისთვის, რომ ადამიანებს, რომლებიც იქნებოდნენ ღვთის ნიერინი და მოგზავნილი ღმერთისაგან, ჭეშმარიტებისთვის ებრძოლათ და არა ადამიანებისთვის. ადამიანები, რომლებიც ადამიანების გამო თავს განწირავენ, ან ვინმეს მოკლავენ, ან რამეს ამხელენ. Კიდევ ერთხელ გეტყვით, ისინი არიან ამ პარტავნებით მოარულნი და არა ღვთისნიერი საქმეებით. Დღეს აქტიურდება ძალა და უკვე გააქტიურდა, რომელიც არის მებრძოლი ჭეშმარიტებისთვის. Anu, Enochis, Cignis, Tanahmat, Istzhuari, Romelza Zaugs, Irtirka. Unicorn. Ჩვენ ვიცით, რომ ერთრქიანი ცხენები არსებობენ. Ჩვენი მითოლოგიების თანახმად, თუ გადმოცემების თანახმად, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ენოქის წიგნის თანახმად არსებობენ ასევე ერთრქიანი ცხრებიც. ეს რქა არის მიმანიშნებელია, მეგობრებო. Რქა არის ურჩობის მიმანიშნებელი. Ურჩობის, ოღონდ არა ადამიანების წინააღმდეგ, არამედ უსამართლობის წინააღმდეგ, ურჩობის. Და თვით ამ ერთრქიანი ცხრის ბრძოლის შემდგომ ხდება ესეთი რამ, რომ ვირავინ ვერ აღუდგება წინ ამ ერთრქიან ცხვარს. გაერთიანდებიან თვით მტაცებელი ფრინველები და მტაცებელი ცხოველები, ანუ გადატანით იმშნობებით პოლიტიკოსები და რელიგიის მიმდევრები, რომლებსაც ჩვენ დღეს ვხედავთ აქ ეკლესიებში და ანაფორებში, შავი ადამიანები, რომლებიც ვითომ და ქრისტეს სახელს მორგებული არიან, გაერთიანდებიან და დაიწყებენ ბჭობას, თუ რა უყონ ამ ერთრქიან ცხვარს. მაგრამ ვაი რომ მათ წინააღმდეგ არავის ექნება უფლება რამის ზიანის მიყენების. Arts ერთ მიეცემა ძალა. Art დაცემულ ანგელოზებს და arts აღმატებულ წმინდანებს. Arts ერთ არ მიეცემა ძალა მის წინააღმდეგ რამე გააკეთოს. Რადგან ეს ერთრქიანი ცხვარი იბრძოლებს სწორედ იმ მტაცებელი სვავებისა და ლომების წინააღმდეგ, რომლებიც იტაცებენ და ჭამენ ღმერთის ხალხს. Პირდაპირ მნიშვნელობით დატაცება და ჭამა სწორედ იმას მიანიშნებს, რომ ერთი მხრივ ისინი ჩვენ გვპარავენ ერიდან ადამიანებს და ითვისებენ როგორც ბერებად თავიანთ ხალხს. ახლა შეიძლება დაიშოკოთ თქვენ, მაგრამ მე გეტყვით და თქვენ ამ სიტყვებს ოდესღაც გაიაზრებთ და მიხვდებით, რომ ჭეშმარიტება ახლა რასაც გეუბნებით, არ არის ადამიანი, რომელიც ღმერთისთვის შეეწიროს და ღმერთმა არ მიიღოს. მაგრამ ღმერთს როდის უთქვას, რომ შემომეწირეთო? ღმერთს შეწირები არ სურს, ღმერთს სიკვდილი არ სურს, ღმერთი არის ცოცხლებისთვის. და ჩვენ ვიცით, რომ ღმერთისთვის თავგანწირული ადამიანი ეს არ არის ბერი, რომელიც წავიდა და შავკაცებს ემსახურება, რომლებიც სატანისში არიან ჩაფრული და ცხრის ტყავში გახოული მგლები არიან, არამედ ღმერთს სურს თავგანწირული ხალხი, როგორც არის იესო ქრისტე. ამიტომ იგი იღებს თავის ძეთ ქრისტეს და აღიარებს თავის ძეთ ქრისტეს, რადგან ენოქის წიგნის თანახმად არის ადამიანი მოვლინებული ბოლო ჟამს, რომელიც გაანათლებს ამ დედამიწას და რომელიც შემოიტანს სინათლეს დედამიწაში და მას ქვია კაცის ძე. როგორც ჩვენ ვიცით, კაცის ძე არის იესო ქრისტე, რომელიც აღიარა ღმერთმა თავის ძეთ. და რატომ? იმიტომ, რომ მას არ მოეპოვება არანაირი უსამართლობა თავის თავში. და იგი არის ჭეშმარიტად სუფთა და სამართლიანი. აი ესე აღწერს ენოქი თავის წიგში ქრისტეს, კაცის ძეს უწოდებს მას. და თუ კი ჩვენ ქრისტემ გვითხრა, რომ დამემსგავსეთ მეო, აი სწორედ ეს არის მესამე ძალა, მეგობრებო. ქრისტეს
მიმსგავსებული ადამიანი. ქრისტე არ შეეწირა ადამიანებისთვის, არ მოგატყუონეგ. ქრისტე შეეწირა ჭეშმარიტებისთვის, რადგან ადამიანები ერთ დროს ჭეშმარიტებაში გაერთიანდნენ და ამოვიდნენ იმ სიბნელიდან, რასაც ქვია უგუნურება, ზომბირება და რასაც ქვია სიკვდილი. ამიტომ ქრისტე ამბობს, ამათთვის გამწირეო, ამათთვის გამწირეო, აქ ჩანს ქრისტეს სიტყვებიდან, რომ თვითონ იცოდა, ვინც არიან ადამიანები და მისთვის თავს არ გაწირავდა, ის დაიკლა ჭეშმარიტებისთვის, რადგან ის მიენდო მამის ნებას. და სწორედ მამის ნების გამო შეეწირა ქრისტე და არა ადამიანთა გამო. ადამიანები არ იმსახურებენ თავშეგაწირვას. ადამიანები არა მეგობრებო, ღმერთი იმსახურებს თავგანწირვას და ღმერთი არის ჭეშმარიტება. გააქტიურდეს მესამე ძალა, რომელიც არის ღვთისნიერი ხალხი. დიდება უფალს, მამას, ძეს და სულიწმინდას, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ეხლა გემშვიდობებით მეგობრებო, მესამე ძალა გააქტიურებულია. ეს აქტივაცია არ ვიცი რამდენხანს გაძლებს, მაგრამ მესამე ძალა გააქტიურდება. მესამე ძალა არის კაცი უშიშარი, კაცი ჭეშმარიტების მაძიებელი, კაცი თავისუფალი, მამაში მყოფი. გილოცავთ მეგობრებო.